სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მეგობრებო, ჩემი პრომო კოდი არის ირაკლი, შეტანილი სკინზე ან შეტანილი თანხაზე დაგერეცხება 25% ზემოდან. დიდი მადლობა ყველას და შეხვდებით უკვე ვიდეოში. მოგესალმებით, შემოერთგულა ვაყურებლებო, დღეს მოწარმოგიდგენთ ჯეტია 5 გიორგისთან ერთად. მოგესალმებით და დღეს თამაშობთ რას დიატრანს. თქვენ როგორ გევასებათ? ხო ხვდებით ბიჭები? ირაკლი სათხა. მოიცე მე მიდივარ თუ? სათხა. ვაიმე ირაკლი ვერ ხედა, ვაიმე სათხა ირაკლი. ირაკლი სათხა. სანამ წავიდე გიო აქედან. აი მანდ ყურეიკა, აი. ნახე ნახე, აი. ესა ჩაბო, დი ბიჭო. აა, მაგრამ უნდა ავიდე ბიჭო ამით. გა. ანა სათ ნახე, დავა ნახე, დავა სა ირაკლი. ვაიმე. გადავარდი? აბა. არ გადავარდი? არა, დის ბიჭო, მანქანაში რატო? ვაიმე, როგორ დარბის ბიჭო? მანქანაზე ვერავდივარ, გიო. აი, რეიკა. ანუ ჩამოუწიე ის. ხო, მაგრამ ვერ ვჯდები მანქანაზე. აა, ვერ ვჯდები? აა. მოიცება ახლა. ეო, ეგრე რა? ეგრე რა შემოძმაო რა? აზე ვითომ დავიდე ბიჭო, ხატა. ამიტომ ახლა ცოტა წინ მომიაყენო, ბათ. აი მას. ხო არ ხატაო ბიჭო. ესე ვითო? გიორგი. აჰა, ეგ არ ავწიე. ეხლა და როგორ ნახვიდე? ეხლა როგორ დავიდე მართლა? აი, რაკლე. ავიდა. არა! რა საკეთე ბიჭო? რა გადავრჩი ხო? ყველას ფიცო. აი, დადე, ძალქა. ეს რა? ეს პარაშუტი რატო აქე? აი, მე ხარა. ჰა? ათი არ გადავარდე გეხვეწები. ვაიმე! ბიჭო რა. გადავარდე ახლა ნახე. არა, არა. ძონცნელია ბიჭო. ჰოპ, ეგ არის რა. აი, სი. მაგრამ არის რა, მე არაფერი არ არის, ხო? ირაკლი. არა. მიდიო. ვაიმე, რა ძნელია გიო. ეს ჩამოაგდე შე. უნდა მოს. ლაგვაჩავო. ოპა! აბა ჰეირო. ოი, მერა ამცდა. საიდან მესურ შენ? ხატა, ხო? ნახე სადაა ეს ის, ნუ ბიზმი არსება, ბიჭო. სადიმალე. ირაკლე, მეტე ირაკლე. ოპა! აი, ოი, ოი. ნაი! არა გიორ! შე! აუ, გაჩერდი ბიჭო. ლაი, ირაკლე. ბაიბაი. აუ, რა ძნელია გიო, იცი? ძანძნელია ძმაო. საშო ჩავარდი. გიორგი ჩავარდი. მე ახლა მოგყვდები, უყურე? აბა. ბუ. აბა, ჰე, გარათი გავიწო. მოგდი? ოი, მე ბეჭები. ეგ არის. ცელი. ვინ მოიგავო? არა, არ მოვიგე. ოკეი. ოი, პრობლემ. ნო პრობლემ. ძანძნელია ბიჭო. აბა, წავი. ეხლა ნახე რა ძმაო. რა თქვენი ხანდ მეგობრებო, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არქივსაც, არა გამოწერეთ. ეხლა მოდი აქ ბიჭო. ოპა. ეხლა მოდი აქ. ირაკლი, ეხლა ნახე და ძმაო რა. რაუნდი 2, შემართება 2. ბაზარი. ოპა. უშა დაჭ დაიმე, და პროფესიონალურად აიყო სნაიპერი. სარიე. უჩორ გადავარდი ბიჭო ფრთხილადში. სად არის ნუბიზმი არსება? ხედავე? აჰა, ჩამოგიგდე. ჯობა. თავში ხوار დაგეჩაგიო. ვაიმე, ვაიმე, თავში დაიწყო. რაგლე, თუ რა ხარ ჩავარ და მოხდა და? ა? არა? სადაცი? კი. ადი ახლა შევიდ. ეგ ახლოს რა მიიყვანო, ბიჭო? ნანანასა. ნუ ბუ ახლოს რა მიიყვანო ეგ? ვითო? კი. არა, ვითო? ძალიან მიიყვანო. არა პრობლემა ის. რა სადარიო, ხე, შენ ხედავ პრობლემას? მე ვერ ახედავ პრობლემას. მე ხედავ, ახლა უყურე თუ. აუ, ნახე რა უნდა გაიარო, ბიჭო? სასტავი, ხო არ ხატავ, ბიჭო? გიჟურად. გიჟურად და ცერკურად მიაყენა. სული სად? ა, ბოლო საგეკმიდი ხარ, ოკეი. მიდი გიო. მიდი შეშეძლებ, ჩებოწბაო. მიდი. ხალხი კბალეში გობს. ლა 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 ლა. იკა, ხედავ იკა. კი, ხედავ. ე. დავდე გამიواردები ხარ, ვაფხებო ბაშკაში. ირაკლი, დამალივერე. გიორგი. დავიჭა. მე შენ ახლა მემაცდე რო იცი. ჰალო. ნავა. ეპალე.
Παλέ! Μπομ! Σιγά, τσιλία, τσιλία. Ωις! Σαγόλ? Άι, μακάμε την καβετή με. Με τη βέρα. Βέρα. Δεν είσαι τσάμπο αγκτώσει, λέει, βάει. Αχ, τσάμπο αγκτώσει. Άρα, τάμις ρε μου λίγο, θα σπέτσι άλλο να του, τσάω. Να Ρανού βιάρσε μα, μίσιο! Ρανού βιάρσε μα! Με χατώ, τρακτόρ μόνο, τρακτόρ μόνο, τσό είδα κλί. Γιώργ, σαν σαν το... Καροτσιρά! Κοί χέτα το κόμμα και Γιώργ, μη πριν να σκέμω. Τρακτόρ μόνο, προπεσιονέλου για τα μία νίβαρ, μη κόμπρα μου, χέτα, τχό! Μπαμ! Αου, έχλα μου γαουίτε, έχλα μου γαουίτε, μη παλέσει κατ! Έχλα μου διάκτς μάω. Άμας, ημίνα με γαουάλ. Μπορούμε να το κάνουμε με τη γαβάλα. Να το κάνουμε με τη γαβάλα. Εγώ δεν θα ήθελα να το κάνουμε με τη γαβάλα. Με σαμί ράουν. Σεμόρτεπα με σαμί. Ράπη. Σουένι ερία. Ράπη. Εγώ δεν θα ήθελα να το κάνουμε με τη γαβάλα. Εγώ δεν θα ήθελα να το κάνουμε με τη γαβάλα. Εγώ δεν θα ήθελα να Μητα γίτχρα σε. Ε, στρολε, Γιώργια μα. Ω my gosh, αν ου μπίχαρα. Πίτσο, άμα σέχεται. Φουάρα, γάτο. Κάμω, αγού, έγκρε. Σαν του να τσαχουιδε. Τα πλαμάνκαρα. Αου. Αου. Σε σαν σιάρα, προστά για κατάχουιδε. Του όργα τα όργανα. Χάτο, βραμ, χέλα, πίτσο. Του όργα τα όργανα, μόγας. Κάνα. Ιδίκα! Όχι, εσάκ, τζάμ σου όταν δεν μπορεί. Ιδίκα! Μετέ, κοιτά, τσάκα! Καταχτά! Καταχτά! Του έχετε αυτό. Όχι, ναι. Ρανό με ρίσιο ασφρολέ με κομπρεμπό. Άρα, σου είναι η ιερία. Τα ουδά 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 Πέτυχτεπα, νουμπό! Μα είμαι λίλα, λίλα, λίλα. Λίλα, μου σχένει, βράτ. Πάκησετ. Αρχιάμ, βόγτω, αρχιάμ. Να μου τσάμ, σχένει, γερία. Μα είμαι! Έχλα, αι, ακρο, κατάουιτε, τι τσουέν. Έσα τσάμ, βόρτε, βάμε, σαν... Σαν τα έτσι, μα έχλα, έκ. Αλλά! Ой, мира гадаучи, ра гадаучи. Ага. Икс дэвит ра ари эсэ. Ау, дабла сицоцхли, ай, батхилат иха, то шер. Ой, ме. Миди авайка. Ой, ме тави. Эс ра ари э. Хуар гадау, сатуна гадау. Ама шер даулу тау. Ра, бит да бичо. Э, парашют. Ау, ара, ктхо, ра. Ра. Ogun cesara bicho. Chamo de nachi. Ni bizemi adamiani. Voime. Esa ari da blaka. Ai akra gava bicho. Esa ri ato desa parashutit. Nela. Nela. Nela pakizat gekhvecebi. Ar nervriulovt, zevit gvaqs rame arafer. Ra professional adamiani var shekhede. Ia ke chavardebi, akhla de khaitu idgebi mat. Kaige? Nela, nela. Μιδίκα! Μιδίκα! Φοί με! Φοί τσα, φοί τσα! Αχλα σαχαλίκα! Φοί τσα, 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 τσα! Μιδίκα! Κτχό, ρα! Μιδίκα! Αχλα σαχαλίκα! Μιδίκα! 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 Ikor, ieso konta kepa ak, bicho. Ar gadamrio, bicho. Ar gadava, wer gadakhval, zvao. Ai midi gagisho, magra wer gadakhval. Ar midi sheni gashoba. Arra! Arra, bicho, arra. Ai kho gitkhari, arra. Khuar gadav, zantsnelia, bicho. Khuar gitkhari, ro wer gadakhval metki, irakle. Nakhe sad gavedi, arra da, bicho, ra. Eseti ragatsebi znelia, bicho, zantsrilia. Ხედა? ვაი, მე აღარ შემიძლია. აგიტო გითხარი, ძმაო, გაგიშვებ მეთქი რა, ვერ გადავედა. არა, და რა მუღამით მივდიოდი, ნეტა იცოდე რა. აა, кайფონე გადავალი კაჭანდავსა. აი, მე ხომ აქამდე გავედი. აბა, შენ სადამდე გახვალ ეხლა ნახოთ. ნახოთ ეხლა სადამდე გახვალ. გაგიშვებ და რამე თუ? არანაირად, რატომ გაგიშვა?
ეხლა ეგ. მე ნიაუში გიორი, მაგრამ აქ მასამდე გავედი ეხლა მე და შენ ყრიძები და რაღაცეებს. დარტაკი ხარ. რო იცოდე. კაი, მოთხერავ. მოთხერავ. ჩამოაგდე ბეჭას. ერაკლე, ჩამოვიდა. ძალიან ითხოვა იქნება. ბაზარი არა ეხლავე? აჰა. ბამ, ნაის. ეგ არის. ავიდა. მე ჩემი გოგო მიდი. როგორ დავარდ ჩინჭინმე თორე? ნაყენა. გააჩერა, ჩამოვიდა ირაკლი, ძალიან იზი. აი აქ ჩავარდება ეხლა უყურე. გიორგი? მე კონტაქტე? მე კონტაქტე ირაკლი, აქ ვარ. პიპაპო მესე და გადასა გადასა გადასა. ნიერია, ოჩაღი გოგოა შეხედა. იუპი, იუპი. აი ხო, გავიხუმრე, აი. ჰალო. ბამ, ბამ, ბამ. ავიღო სიცოცხლე. იორდა ძალიან იზიზა გაგზენა იუპი ახი ახი ირაკლი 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 ამ ყველაფერს დააკვირდი ირაკლი და შეიგრძნე ეს ყველაფერი როგორ უნდა ღიარო ირაკლი ხედავ შენ ახლა ამ ყველაფერს არ უშინდები სიკვდილს ირაკლი ხორღა ბიჭო ფაიმე რათა გაკლდა უნამუსობა და გინახე კი ხო არა ეს აი ეს პარაშუტი რა ფუნქციას აკეთებს ბიჭო ჰალო ბომ. ეს რა არის? ეს რა თქმა უნდა, ძირს. და ხა უკვე. აი, ეს პარაშუტი გარჩივა, ოკეი. კაი, კაი, ამას შეხედეთ, მაგრამ მე გავედი, აი აქამდე სასტავი, აი. აი აქ ჩავარდი ამ კუთხეში ჩემი რა. იდეგია. ჰოპ. ე. და თეყავე. ძალიან აგრესიული. აი, გიوارდა ზერაკლებს ყველა თეყავე მეთქე. ჰალო. ნახე, ნახე. გიავასევით აიხედე? ტოპაძე ვარ ირა. აი ზეთ აღარ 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 იკა. გადაო, რატო ჩამოაგდე? აუ რა ნუბი ხარ ბიჭო. სევით აღიხედე? ხო აღარიყო, თუ ხო ჩამოვიდი თფრინავი. ჰა? რა ჩამოაგდე გიორგი, ეს ზახებები მიარმეს. წითელი ხო ჩამოვაგდე? ჩამოაგდე და წითელი უდარჩა. აუ ეგ ვერაში. აა, ხო, ბაზარი არა. ჩე ჩამოვიგდე მიდი. სახი გაგაძრო ეგრევე მოვიდე მან. ეხლა აღარ ჩამოვაგდები. გიორგი. აღარ ჩამოვაგდები. მე მიჯიუტები ეხლა შე. შე ხო გააქვს ის შეშხული ჩამოვაგდები. არა მაქვს. აღარ ჩამოვაგდები. არა მაქვს მართლა ბიჭო. შე აღარ ჩამოვიდები. გიორგი. ჩამოვაგდე ეს ჯადო რაღაც. ოპა, თენკიუ, თენკიუ. ნახე რა. თენკიუ, გიორგი. სადიხავი გასული. კაი ეხლა ხო რა იყო? ზევით აიხედები, აიხედები გითხარი. არა იხედე ჩამოვაგდე. და ჩემთან რატო ჩას მარტო? აა, აგეს ნახე ჩამოვარ დაბჭოთ. რატო წვივა ესე თო? არ წვივა გიორგი. აბა ჩამოვარდა ის თერთ ფინალი და. ეგ არის. კარგად მივაყენეთ, ხო? მიყენებაში მე საერთოდ. კაი, გაგიშვა ირო. ჰა? გაგიშვა და. არ მინდა შენი გაშვები. 7 წუთი გაკაი, 7 წუთი ახლა. აი, პირველ ერთხელ გაგიშვა. არ მინდა მე შენი გაშვება. ირა, კარგად აფიქრდი. არ მინდა. იგი, ჩამოყარე, ჩამოყარე. შენ მომკლავ გიორგი. ნუ მეჭი უტები გიორგი, ნუ მიყრი რაღაცები, ნუ მეწინააღმდეგები. ბადი, ბადი. ეს ჩამოვაგდე რა, ეს რაღაც ნუ გურნა. არ ჩამოვაგდე. აბა, ეგარე იგუშა გადახდა. რა პოჩი არა ხდება ეხლა? ეხლა იგუშა გადახდება და დაახდება ეგრევე სიცოცხლე. იგუშა სიცოცხლეს დაახდა. კიდე გადახდება და ეხლა სიცოცხლეს დაახდება კიდე, გოპერება. აი, არა. მე აი მამჩელაშვილი ხარ იმენაში. აი ეს ჩამოვაგდე რა გეხვეწე. არ ჩამოვაგდე. სკუპა სკუპა სკუპა. ვაი მეთავი. აა ეგ არის ფშენი. აი ციტელი რატო ჩამოვარდა აი. ეს ჩამოვაგდოთ. წინააღმდეგობა რაღაც არ არის. აი ხა ციტელი ციტი ფრავი გიდია. წავიდა. ძალიან ძალიან შვენი ვარ მოძრაო მინდა. ძვა ძიგამაინც რამერო იყოს. ხო არ ესუ და აფეთქები ხლა რავი მაინც. აი დაროჩი ხლა. აფეთქე სული რა გიო. კაი ხო. ეხლა ძმაო ეგეთ რაღაცებს არა ვარ. და აფეთქე. მიდი ხა აფეთქდი. აი ხლა ეს თუ არ ჩავარდა შარში ხარ ცოტა. შარაძე ვარ ხო? კი. ვაი მე გიო როგორ გავიდე? აუ გიჟი ხარ იმენა რა. გიჟი ხარ. ნატირ თუ ხუცესი ხარ გიორგი? მე დე. ხეც თუ ხუცესი. ნუ მესრი ნუ ბო. ქუსლში გაატარ. აა ბიჭო. მიდი, მიდი, აა ბაკაბუკი დავდივარ. თითქოს გადასული ხარ ეკა.
ნახე პროსტა აი როგორი თეატრანები მე ვასებ აი ხო ხტები გიორგი აი ხო აი ხა მარა ია ლეგე თაიოშიო გიორგი მიშევი ბიჭო ნახატა ლეგე ნახა ჩემი ბრალი არის გადახვდე ავი რა მოუვიდა ი ლეგე თეატრანები ვასებ აი ჩემი ხადა საოცრება თეატრანია ხედა თუ რომ აი რა ბიჭო ხო რა ლალა ერთხელ როგორ უნდა გავიდე ბიჭო ეხლა გადავიდა papa შეხედე და ისწავლე არა და რა ელემენტარული ის კაი ირაკლი შეხედე და ისწავლე მეექვსე რაუნდი ირაკლი როგორ უნდა გადახვიდე აუ ეხლა ნუბობ მე თუ რა მჭირს ბიჭო არა არ მინუბია პროსტა ეხლა იქ ჩამო ადი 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 გოგო არა და არ მინუბია სასტავი ხო დაინახეთ არა აი აქ დახვდი აი აქ დახვდი გადავარდა პატარა აი ეს პატარა არის პატარა ხარ პატარა ხარ პატარა ხარ ციცქნახა მე აღინა ძალიან ნინა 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 რა საკეთებია ეს შენიერია ვერიერი ახტავია გიორგი შესრულებ შენიერი ახტობი გამოვიდა ხო ვაიმე თავი. იორი, სად გამბირი ხარ, იორი? აა, ჩამოგიყრი ეგრევე. აა ეს. ვაიმე წელი. ვაიმე ცხვირი დავეცი, ბიჭო. მიდი, მიდი, აბა. სადამდე გადახარ ერთმანეთთან ერთად? აბა, კარათ იყავ. არა, აბა. ადრაში ხარ ეხლა. კარათ იყავი, აბა ზო. არა, ოკეი. არ გადავარდი, ხო? ეი, დაიჭაბა სიტუაცია, ბიჭო, ხო არ გადავარდო თქვენ? ბამ. ეგარი. კაი, ახლა რა ხდება? ეს დაბლა ციტელი ჩამოაგდ უყურე ბიჭო. ეს მე რა ნუბი ხარ ბიჭო, რატო რატო ყრი? აა, გაიჭედა დაგერხა გიო. დაგერხა შევაძმო. ოი, ჩავაფეთ. კაი, ხო დაგეხმარები ჯანდაბას. არ ვარდება ბიჭო. ნიერო, ეცელკე, ეცელკე ირო. ირო ეცელკე ირო, დრო აღარ მოქვს უწოდე. არ არის მეშურება გიო. აა, ხა ბავა, ეგარი. ეგარი. გზადიდია გიორგე. შენ უნდა გადახვიდე, შენ უნდა შეძო. ვაიო, ფსები დარჩა, ბიჭო. ეს რა არის, ბიჭო? ნახე, ფთა დარჩა, ხო არ გადაო, ბიჭო. სად? ფთა რა ის დარჩა კიდე გიორგი. აი ესეც აგიფეთქო თორე. ფთაგდია, კარგია ფთა ეგ ციტელი. არა. ხადაო, როგორ არა, აქდია ციტელი ფთა. გადავიდე ციტელი ფთაგდიაო. აი მე. ო! გადავედი ბიჭო. ეე, რა საკეთე? დაგეცა? არა. სახე გაგაძრო? აი ეს ავაფეთქო ბიჭო, დაიცადე. თავის როგორ ჩამოვარდა ეს? ბიჭო, თავის სტაციო, მაგას არ გეუბნები? აა, რა მოქმედება? ესო ჩამოვარდება? აა, ვიღაცამ გაგაცაში დარჩა ის ნახეში. ნახე, გავიდა ბიჭო. ესე? შანუბია, ბიჭო, გავიდა. ხო არ გადაო. ტრაქტორაძე, ჩამოგდი ტრაქტორი რა. აუ, ჩამოგდი რა. კარგი ხარ, მიხარ ხარ. ეს ეს ესენი არ ჩუა? არ ჩუა ესენი. ოი, მე სად ჩავარდი, ბიჭო? აუ, დააგერხავსიო. დააგერხა, გიო. იქ თუ არ გადახო, შანსი არ აქვს. ესენი. აუ, კაი რა. მოგითხარ, იქ თუ არ გადახო. როგორ ჩავარდი ბიჭო? აუ, სად გადავედი? კაუჩი, შენ გახვედი აი აქამდე, ხო? აი აქ სადღაცა რა, ხო გადა. ნახი, რამდენია კიდე ბიჭო. აუ, გეხვეწები, მიდი რა. ნახე, ფუსილი მოტყდა ბიჭო. მიდი რა, ეხლა გავიდეთ რა ბიჭო. აი ნელა, ძალიან ნელა, ძალიან ფაქიზატნოვია რო. ფაქიზატზე უნდა გავხდე ეხლა. დავაი, მიდი. ოკეი. ჩამიგდი ეხლა ეს.
ეს როლი ეგრევე. ბაზარია, მიდი. აი ახლა იმ მუხავშიო, როგორ ვარ უნდა გაუდი? 7 რაუნდია, ბიჭო. რატო ჩამოწვიდა ესეთი, ბიჭო? ავტომატურაციო გიორგი შეგაშინოს. თვით პირად სუპლანი ჩამოწვიდა ირო. არ ჩამოწვინილა. მოსტალა გეუბნები, აგი აღარებს პირდაპირ დაბლა. მაგრამ ეს ჩამოაგდე მიდი. კაი, ერთი წამი. ეს როლი ამას. და მელოდე ირაკლი თორე არ ჩამოაგდე. ოხი, აი ქუნა გადავიდეთ, ბიჭო. შენიერია, thank you. ა დაო ბიჭო. ეხლა უყურე. ახე. შვენიერი ხელი იქნება, ეხლა მე გული მიგრძნობს. ახე, რამ სიგრძე აქვს? გიორგი, რა სიტყვები გაქვს? არა, მოდი, იქ არის. დავა ირო, 7 წუთი გაქცადე. ოკეი, ძმა, ერთ წამი. აი და ეს გაიჭერე. აპეთ. ვარო, ვეჭედავე ახლა მასე, თუ რა ხდება აქ? მიდი. აპეთ კდე. ვიცი აქ უნდა ავიდე. ორი აპეთ კდე ვიჭო. ეგ არის, ავედით. ეგ ერთი. ფატო აპეთ კდე ვიჭო. X. აი, აი ესე გადავარდი მაშინ. ჩემი кай რა გადავრჩი. აქ თვით პრინალ გაიჭედა ირო. არა გთხო. დაიცოდე, გაიგე? ააფეთქე ეგ რა? არაფეთქდება, სულ არაფეთქდება, გაიჭედა. აბა ჰე. ოი მე! ჩამოვაგდო ნახე ბიჭო. ეს როლი ააფეთქე, ნუ ბო. მოიცოდე, ბაიქე ააფეთქო. ოი მე. ოი მე. რატო არაფეთქდება ბიჭო? ეს როლი აფეთქდება. აქ ვერ გადახვალ თუ ეს არაფეთქდა, ე? ფეთქდება, გიორგი, გავაფეთქე მე. მიდი. გთხოვ რა, ეხლა მაინც და. არა ფეთქდება, ძმაო. აი, იმენა არა. ცოტა. შარში ხარ, ე? ვერ გადახვალ მანდ. რატო? შიგ შუაშია ჩაჭედილი. მია ვაფეთქე და. მე ვესური და არა ფეთქდება, ხო გესმის რომ ესურია რა. შეიძლება მაგას არ ესურში. ახმა მესმის. ნელა. დავაი მიდი. ვიმე. მიდი. ცოტა. გაიგე. ოპლე. ეკორი ბიჭო. ვიმე. აუ, ის უნდა აფეთქო, გიო. ხო და არაფეთქდება, ძმაო, მაგას არ გეო. აი ახლა. ძლივს გაუჩნდა ცეც. მიდი რა. ვეს რა მაგარი როჟა. ამასთან ფოტო მოჟნა? ვარ. ეგარი, ოფეთქე. რა ჩავარდე? აბა შენიც რა ჩავარდე? მიდი. ახლო ხარ. ბიჭო. ედეკა. არა. არა გთხო. იზია, მიდი. უიმე. კარგი ხარ? ერთი წამით. გთხოვ რა? მიდი, გასული ხარ. არ გაიქცე ხა, თორე ჩავარდე ვირაკლე. არ ფეხი გიცდება, რა ვიცოდე. ოი მე, კარი ჩემი. დავაი, ეხლა თუ კარგათი არის გასული ხარ, ე? გაიგე? ბოლოს დაიცოდე, მიდი 4 წუთი გაქვს. მიდი. ეგ ორი? მიდი. ეგ სამი. აჰე, კარგად იყავი რა. არა. მე არჩო. ვაი, მე აქ როგორ ბიჭო? უნდა ახვიდე მაგეებზე. არა, ვაი, მე კიდევ кай. კარგი ხარ, მიდი. ვაი, მე გთხო. 3 წუთი იქა. ვერ მოასწრებ. ახე, აღარა ჩამოსაყრელები ბიჭო. გთხო. ეგ არის. ვაი, მე რა მჭირს ბიჭო? არ წაიქცე მათ, თხილად იყავ. მიდი. ფეხი მეჭედება დაბლა ბიჭო. აუ, დაირაკლე. ვარა! ვაი, ვარა შენობო. ნახე, გადარჩა.
მიდი. დაწუტიალერო. მიდი, ცოტა. გადახვედი შენ უბო. შენ უბიტო, გადახვედი. მე ქარი. ვაი, ის რა არის? კაი, ამებს ჩამოგიყრე ხლა ეს უაზრობაა. საუთოებელი მაგიდებია, ბიჭო. ამებს ჩამოყრიდო და უაზრობაა, ე. ეს ყველა ვარიანტი ჩამოგაგდებს. დავაი, მიდი. არა, ბიჭო, რა მხელა რაღაცა არის. უთოების უთო სიუაზდები ხარ. ჩქარობ ახლა მე. არა, ნელაი არის, ნელა. თითქმის გადასული ხარ. არა. გადასული ხარ თითქმის, ბიჭო. არა. მიიგა. იდი. ცო, ცოტა, ირე, ცოტა. მე. ცოტა. სად ვიდიო, ბიჭო? აი, ცო, ფერიში ხარ, ე. ნელაი არის, არ გაიცე. ჩემი კაი. სად მოვკვდი, ბიჭო? ცო, გასული იყავ, მაგრამ საიღეთი და ეგ არის. სად მოვკვდი, ბიჭო? და ვაიმე, რა გავედი ჩემი? ხო არ ღადაო, ბიჭო. ხო არ ღადაო, ჩემი? მოკლედ მეგობრებო, ამ ვიდეოს თუ ექნება 5000 ლაიკი, შემდეგ დიატრანი მაქვს, აი ძალიან მაგარი, ამაზე ძნელი დაჟე. ის დიატრანი გამოვა, ასე რომ დროებით ბიჭები და შეხვდებით მოარ ვიდეოში. ჩაო, ჩაო.